ჩაკარგული. პრემიერ-მინისტრმა დაანონსა, რომ ქვეყანაში განათლება იქნება პრიორიტეტი, აქედან გამომდინარე კულტურასაც თავის დატვირთვა აქვს. იცით, კულტურა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ქვეყნის და თუ ახლა ჩვენ სპორტს გადახედავ და პრემიერ-მინისტრი ზუსტად ამასაც ამბობს, რომ განათლება სპორტის გარეშე და კულტურის გარეშე წარმოუდგენლად მიბაჩნია, იმიტომ რომ ეს ის სფეროებია, რომელიც ქვეყნის წარმოჩენის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებებია და აქედან გამომდინარე უნდა შეირჩეს ისეთი ადამიანი, რომელიც ერკვევა აი ამ მიმართულებებით იქნება ჩამოყალიბებული